And guess what happened then? Ჩემთვის ავტოსპორტი ბავშვობიდან ჩემი ოცნება იყო ყოველთვის 8-9 წლის ასაკიდან დაახლოებით როცა მამაჩებს ამოყავდი ხოლმე რუსთავის ტრეკზე მაშინ ძველი ტრეკი არსებობდა იქიდან მოყოლებული როცა ვოლგები და ჟიგულები გამოდიოდნენ იქიდან სულ უყურებდი და ბავშვობიდან მქონდა პრინციპში ეს ოცნება რომ გამხდარიყავი ავტომბორბელი მე ვარ გოგა გელაშვილი. თუ ვინმეს ადრენალინის დახარჯვა უნდა და ის თავის ემოციების და თავის ჟინი უნდა მოიკლას საჭესთან და ავტომობილის მართვით, ყველას ურჩევდი რომ ჩამოვიდეს ტრეკზე და მიიღოს ის სიამოვნება, რასაც ხვებულობ ჩვენ ბოლელები. მეწილად ჩვენ თვითონ ვაკეთებთ ხოლმე ჩვენივე საკუთარ სპორტულ მანქანას, იმიტომ რომ ნებისმიერ დეტალს, კამი როგორ არის მორგებული, საჭე როგორ გიჭირავს, ანუ ყველაფერი უნდა ქონდეს აბსოლუტურად შენგემოზე მოყვანილი. ვფიქრობ, რომ საერთაშორისო ეტაპებზე მივიღოთ მონაწილეობა, გვაქვს მაგის რესურსი ქართველ ბოლელებს, რომ საერთაშორისო ეტაპზე გაუწიოთ სერიოზული კონკურენცია ჩვენ მოწინააღმდეგეებს. ჩამოდიოდნენ უცხო ქვეყნის ბოლელები, იყვნენ რუსეთიდან ჩამოსულები, იყვნენ უკრაინიდან ჩამოსულები, არიან გერმანიიდან, ჩვენ კლასში იღებენ მონაწილეობას, თუმცა მთელი სეზონის განმავლობაში ჯერ უცხოელ პილოტებს ჩვენთვის, ქართველებისთვის არცერთი ბოლა არ მოუგიათ. შესაბამისად გვაქვს იმის ამბიცია და შესაძლებლობა, თუ გავემგზავრებით საერთაშორისო ეტაპებზე, რომ იქაც წარმატებით დავამთავროთ ის კონკრეტული ეტაპები და ის შეჯიბრება. Მე ვიბრძვი საქართველოს ჩემპიონობისთვის.